მადლობა. ახლა კი სალომე კიპაროვიძის სიუჟეტ უნდავნა ხოთ ფრანკფურტის ციგნის ფესტივალთან დაკავშირებით. მოგხსენებათ, რომ ფრანკფურტის ციგნის ბაზრობა კულტურის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და პრესტიჟული ღონისძიებაა და 2018 წელს საქართველოს ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე საპატიო სტუმრის სტატუსით წარდგება. რა მნიშვნელობა აქვს ამ სტატუსს ჩვენი ქვეყნისთვის და როგორ ემზადებიან საქართველოში საერთაშორისო ღონისძიებისთვის? სალომე კიპაროვიძე გვეტყვის. წერლების, გამომცემლების, მთარგმნელებისა და ხელოვნების სფეროს წარმომადგენლების პოპულარიზაცია. საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსი 2018 წლის ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე. საუკეთესო შანსი და საშუალება ევროპული საზოგადოებისთვის ქვეყნის ისტორიის, კულტურისა და თანამედროვე პროცესების წარსადგენად. ეს არის მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობის მოვლენა და ჩვენ გვეძლევა დიდი შანსი, რომ წარმოვაჩინოთ ჩვენი კულტურის უმნიშვნელოვანესი სეგმენტი ქართული ლიტერატურა. ჩვენს ინტერესებშია, რომ ეს ევროპელი და გერმანელი მკითხველის წინაშე, საზოგადოებისა და ლიტერატურული კრიტიკის წინაშე წარსდგეს ქართული ლიტერატურა მთელი თავისი ძლიერი მხარეებით. ჩვენს ინტერესებშია, რომ ეს ლიტერატურა მთლიანობაში იყოს წარმოდგენილი, როგორც ძველი, ისე ახალი და უახლესი ლიტერატურა 21 საუკუნეში შექმნილი ნაწარმოებებით. რადგან არაფერი ისეთ დიდ სახელს არ უხვევს ქვეყანას, როგორც დიდი მწერალი, დიდი პოეტი და ლიტერატურას ამ თვალსაზრისით არაფერი შეედრება. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობასთან ქართულმა მხარემ 2010 წელს დაწყებული მოლაპარაკებები 2014 წელს დაასრულა. ლიტერატურული და კულტურული პროგრამის დაგეგმვასა და განხორციელებაზე წიგნის ეროვნული ცენტრი მუშაობს. ცენტრის ორგანიზებით ქართული ლიტერატურის გერმანულ ენაზე თარგმნისა და გამოცემის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. 2018 წელს ჩვენი ძალიან დიდი სურვილია, რომ დაახლოებით 100 თარგმანით წარსდგეთ ამ მეტად მნიშვნელოვან საერთაშორისო პლატფორმაზე, რათა უცხოელ მკითხველს, განსაკუთრებით ძირითადად გერმანულ ენოვან მკითხველს, ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ თავისი გემოვნების მიხედვით შეარჩიოს ესა თუ ის ლიტერატურული ნაწარმოები და შეექმნას დაბეჭდილება ამ მრავალფეროვან და მრავალსაუკუნოვან მემკვიდრეობაზე. ცენტრის მოწვევით გერმანიის წამყვანი გამომცემლების, მუზეუმებისა და სხვადასხვა სახელოვნებო ცენტრების ხელმძღვანელებთან ერთად თბილისს უკვე არაერთხელ სტუმრობდნენ გერმანელი ჟურნალისტები და ლიტერატურის კრიტიკოსები. პროგრამის ფარგლებში სისტემატიურად იმართება თანამედროვე მწერლების ლიტერატურული ტურები გერმანიის სხვადასხვა ქალაქებში. საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ლიტერატურმა ტურმა, რომელიც დაგეგმილი იყო გერმანიისა და შვეიცარიის 7 სხვადასხვა ქალაქში. ტურში მონაწილეობა მიიღო 5 ქართველმა მწერალმა და ამ ქალაქებში გამართა ძალიან საინტერესო საჯარო კითხვა, დისკუსიები, რასაც მოყვა მნიშვნელოვანი გამოხმაურებები და რეცენზიები სხვადასხვა მნიშვნელოვან ჟურნალებსა თუ გაზეთებში. რაც შეეხება თარგმნობით პროგრამას, მინდა გითხრათ, რომ სამზადისი ძალიან აქტიურ პროცესშია. დღევანდელი მონაცემებით 22-მდე გერმანული თარგმანი მოგვეპოვება. 2016 წლის ბოლოს ამას კიდევ დაემატება 12 ახალი თარგმანი. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ათასობით გამომცემელთა და ავტორთან ერთად 2007 წლიდან საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია აქტიურ მონაწილეობას იღებს. ეს არის უდიდესი შესაძლებლობა იმისთვის, რომ მაქსიმალურად წარმატებული და განვითარებული აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში ჩვენი საგამომცემლო სფერო. სწორედ ამიტომ ჩვენ პირადად მიგვაჩნია, რომ ალბათ აი ამ დარჩენილი პერიოდის რამდენიმე წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ ვემზადებით ფრანკფურტის ციგნის ფესტივალისთვის, ალბათ უნდა იყოს სახელმწიფოებრივი დონის პოლიტიკაში, პოლიტიკის ნაწილი ის, რომ განსაკუთრებულად შევუწყოთ საგამომცემლო სფეროს ხელი იმაში, რომ ძალიან წარმატებით და ღირსეულად წარდგნენ 2018 წელს წიგნის ბაზრობაზე. 500-წლიანი ისტორიის მატარებელი ბაზრობა ლიტერატურულ და კულტურულ სფეროში ყველაზე პრესტიჟული საერთაშორისო ღონისძიებაა. ყოველწლიურად ბაზრობას 300,000-მდე ვიზიტორსა და 400,000-მდე წიგნს მასპინძლობს. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსი ყოველწლიურად სხვადასხვა ქვეყანას საშუალებას აძლევს ფართო საზოგადოებას საკუთარი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობა წარუდგინოს. 2018 წელს კი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსით ინდონეზიის, ნიდერლანდებისა და საფრანგეთის შემდეგ საქართველო წარსდგება.